მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნებით jailbreak-ით. დღესაც ისევ ალექსასთან ერთად გადავიღებთ. მესამე ალექს. გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს ისევ კვავლესთან ერთად გადავიღებ ვიდეოს. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ბევრი ნახვები. დიახ, ზუსტად. რაც მინდოდა მეთქვა, თქვა ალექსმა. კარგი, წამოვალ ეს. მე გახსენი. აუ, ვერ მოვასწარე. და მე როდი მანდ რა? მიხარია და იქ უძებ პატარას. და დელტა ჩამოწერო. რა დელტა? ასე ყოველი ჩეთერო. კარგი მეგობრებო, ახლა შევეცდებით მანქანა დავითრიოთ. ნუ, მოდი სიმართლეს გეტყვით და აქამდე ვიდეოს გადაღება ვჩადეთ ორჯერ. ერთხელ რაღაცეები არ გამოგვივიდა, ისე არ წავიდა როგორც გვინდოდა და ერთხელ კიდევ ჩეთერი პოლიციელები, არა იმ გოგომ აიღო. ჩეთერი პოლიციელების გამო არ წაგვივიდა საქმე კარგად. ჩაჯექი პავლე? არა, მოდი ეგრე გავაჩინეთ, ჩემთან ჩაჯექი, მაგ კამაროში რა გვინდა, ყანც კამაროში. პირდაპირ იქ გავიდეთ და იქეთ ავიღოთ მაგრამ მიარაღები. მოდი. მოკლედ მეგობრებო, კომენტარებში შემიფასეთ ჩემი მანქანის ტურნინგი. ნუ წინა ვიდეოში ვინც ნახეთ, წესი უნდა იცოდეთ, მაგრამ ახლაც გაჩვენებთ ბარემ. რა პრობლემაა? ფული ძალიან მოვიხოდო დღეს კიდე ვითამაშე ვიდეოებს გარეთ და 153 000. წინა ვიდეო დავასრულე 100 000-ით, ახლა 53 000 მოვიმატე. აქედან პოლიციით 1000 მარტო. და მეგობრებო, ჩემი მიზანია რომ ავაგროვო ძალიან მალე 20 000 და მექნება 229 000 და მაგით უნდა ვიყიდო ძალიან კარგი და სწრაფი მანქანა. კაი რა, აბა რეებია ღია, მოდი ვნახოთ. მატარებელი მოდის, მოდი შევახტეთ. მაგრამ ჯერ იარაღები არ გვაქვს. არა, მატარებელი. არა, მატარებელი. აი. შევახტეთ, წამო. აი ეგ რა. მე რა დავახტე. კარგი, 2000 ავიღებთ აქედან. პირველ ჩვენი გასაძარცვიან ვიდეოში. საკმაოდ მარტივი და კომფორტული. არა, ფული, რადგან მარტივია ფულიც მეტია. ისე მეგობრებო. დავ აქედან. გამო. კაი, გვირაბს გავიდეთ. დავაი, მიდი. არა, არაფერი არ არის. არც იქ. კარგი იქნებოდა მატარებლის გადაცვა რამოდენიმეჯერ რომ შეგეძლოს, მაგრამ ასე ძალიან ბევრ ფულს იმას იცავდნენ რა. მოდი, მოდი ჩემ. ე. აი, დარჩი ახლა წამოვედი ფეხით. წამოვედი ფეხით. კაი, ვოლტს ავიღებ რა პრობლემაა? ე. ე, ჩემი მანქანა არ იყო? ჩაჯე. ჩემი არ იყო მგონი. არა, შენი შავი იყო. წამოვედი. ეხა ის რო არ იყოს. კაი, წამო ახლა იარაღები ავიღოთ და მე შემდეგ რაიმე გავძარცვოთ. რამე არის ღია? არაფერი არა. კი, მაგრამ კი იცი, ჩემი დამოკიდებულება მაგ გასაძარცვის მიმართ სულ მარტო ორჯერ მაგ გაძარცვული, ეგეც გამიმართა, მოდი ვიტყვი. კაი. შეიძლება დღესაც გამგმართლოს. არა მგონია ვიდეო. აი, თვითმფრინავი გაგიხსნა ჩვენს ბედად. წამო გელოდები აქ. გელოდები. ბევრი იარაღი ავიღე. რა გაქვს ბევრი? მოდი first person-ში ვცადოთ რამოდენიმე. ორი იარაღის გარდა ყველა მაქვს. კაი, ნაც არ ჯობია. მოჭრი იმას? კი, აბა რას ვიცი? რას თვითმფრინავზე. თავის ქალა მერე 7000 გვაძლევს. მერე მე არ მიჭირს მაგის გაძარცვა. მე შემიძლია 8 ეს ვიყიდო. რა? ამაზე მაგარი უნდა. მე არ შემიძლია, პარდონ. მე არ სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რისთვის ვაგროვებ ფულს. უბრალოდ ვაგროვებ, შეიძლება რამე თვითმფრინავი ვიყიდო, უბრალოდ თვითმფრინავი რა ვერთფრენი. იმიტომ რომ არ მაქვს და არც არასდროს მქონია. ვა. მუზეუმი გაიხსნა. კარგი, თვითმფრინავში შედით, ხო და მაშინ. ეს მე. გაიგეთ რა. და ეს შემთხვევით აი ეს გაიხსნა. ზომი ავიღე ერთი წამით ზუსტად რო დავამტკივნე. აქ. შესაბარებელი ეგ არის. სად შენ? აი შენთან ვარ. ო ჩემ მანქანა. წამო თუ გინდა მუზეუმიც გავიტან. აა ამას ეხლა ვერ გაიტან, ნაცდი მაქვს. აა სხვასთან ერთად გაიტან. ეშლება. აი ეხლა წავედით. და ჩვენი 1000 პლუს. ოიმე! მაშინი ალე ამას გამოვწვე. ეს მანქანა ძალიან ლაგავს. მაგრამ ძალიან ძირს კი, ძალიან ძირს არის და მაგრამ თან ძალიან უხდება. რაკი, მოდი მე თავის ქალამდე მივალ გოლდით. მიდი. უკვე იჯარჩვება თავის ქალა. მერე რა, მიდი. მეგობრებო, აი მაპის ზემოთ წერია ჩვენი ბაუნთი, ანუ პოლიციამ რო დაგვიჭიროს 2300 მიცემ. შენ რამდენი გაქვს ბაუნთი? მე 2300 შენ? დღეს მქონდა მგონი დღეს მქონდა 10000 მეგობრებო და როგორ და 10400 დაჟე მოდი დავაზუსტებ და დამიჭირეს ისე რომ ტელეფონს ყურადღებას ოპ უცებ თოვლი გაჩნდა. მე ერთხელ 15000 მქონდა და უფრო მეტი. მე რეკორდი მაქვს 20000 რაღაც. მე 25000. ხო და მერე პოლიცია რო გიჭერს ეგ ძალიან კარგია მათთვის. ხო, მათთვის კი ერთხელ მე დავიჭირე 20000-იანი და ასეთი იდეა მოვაფიქრე ახლა რომ არა უშავს ეს ხო 7000 გვაძლევს. მთავარია ეს აუ თოფი უნდა. კაი, ვცადოთ ახლა ვიცი რომ არ გამომივა, იმენა ვიცი რომ არ გამომივა. მოდი გინდა მაგარს გეტყვი. არა. კიდე მითხარ. ხო არ გინდა? არა. So ეს გავიარე. ახლა აი მეგობრებო, თუ არ გსიამოვნებთ first person-ი ბოდიში, მაგრამ სხვანაირად ამას ვერ ვიგებ. ეს რა, სულ აქ რატო? შენ აჩენა მას? ხო. ეს რა შვება, ფარი გაქვს თუ რა? აა მე მატებს ცოტა ხო. აი, აქედან მოდის ისრეები. ერთხელ რო გამოვა, წავიდა. ვაიმე მოხვდა მაინც მოხვდა. კაი, ერთი დარტყმა ვარ. ან ერთი ჩავარ. ამ რას ვერ ამოღამებ? ბიჭო, ვერ ვამოღამებ, არ ვიცი მის თამაში. ვაიმე გავედი. აუ, შენს გამო ჩავარდი მე. მე დაგეჯახე? აი ეს ხიდი მეგობრებო იმტვრება, ასეთ წამად უნდა გადავიაროთ, რომ დაგვენძრებენ. აი. ცენზურას ვიცი. გაიხსნა ჭიშკრები. ეს როგორ უნდა გავხსნათ? არა, რა? ალმასი ავიღოთ თუ ეს რაღაც? პირველად მაგას კი არა, ეს მესამე თუ დაწვა ამას ყურებაში. ახლა მეგობრებო, უნდა დაბრუნდეთ ამის, ეს ბაუნთის მე ვქნა, ხო? ამისას. მეც აბა 2500. ისა აქ იქ შეიძლება გავხვდეთ პოლიციელები. არ იხსნება? მე? რაღაცებს რომ მიშორეს დავაწვე, ხო? ის აქ არ მოვიდა. ეს შეიძლება რომ მოხდე? ვიცი, დავაწვე. არა, მე მგონა ის უბრალოდ ფეხის ხდება და ის არ მოვიდა. ის რატო არ მოვიდა? ხო, იმას ვაწვევ მე. იქ თუ რა. პროსტო ამას უნდა ვაი, მოხდა. უჰუ! და აქ არაფერი. მაგრამ გაიხსნა ბანკი. აქედან ახლა გავალთ აქეთ. დავაი პირდაპირ დავაწვეთ ახლა რომ მე ღია თუ არა. რა? Power plant-ს დავაწვეთ? არა, არა. რატო არა? Power plant-ი ღია. ის თუ გაქვს ქეი, ბანკ შევარდეთ ის სიამოვნებით. არა, წამო და იქ ვინმე მოვა. Power plant-ში? არა, ქეი ბანკში ვინმე არა. მოვა. კაი, ვინ და ხა მაგას ველოდოთ? Power plant-ში ამით რამდენს ჩამაბარებიებ შენ? 5000 ჩაგაბარებიებ თუ რომ ხელი არ შემიშალა და შეიძლება მეტს. დღეს ვერტფრენით ჩავაბარე 4950. ისე რომ ძლივს შევედი იქ, ხო ხედავდი რა ფერ შევდიოდი იქ. შედი. შენ შედი მე დავაპარკებ. 0 0-თან. მოიცა, ჩქარა, მოდი, ჩქარა, შეგადა წავა. მიდი. როცა გეტყვი, ერთად დავიწყოთ. რე მოგიწევს კამაროთი. ვოლტბაიკით რო წახვიდი არ გინდა? უფრო ჩქარა არ მყავს და ესე გაჩენა არ შეიძლება. ვოლტბაიქს ვერ გაჩენ, რადგან წავედი. მე არა. არ გიქნია? ე, რატო? სტოპ. რა? რა მოხდა? რა მოხდა? ისე მიდი, აგერ აყენია ვოლტბაიკი, ვაიმე. ვოლტბაიკი აყენია, მოდი. ონ შეიძლება ჩაკეტილი დაგვხვდეს, მაგრამ აყენია. კამერაზე თუ ხედავ. წავედი. ვოლტბაიკი კიდე აყენია? კი. ჩაკეტილი. ჩაკეტილია, მაშინ სხვა რამეს ჩაჯე იქ. არა, ვაიმე გამიჭედა, გამილაგა. ძალიან ლაგავს ბევრი მოთამაშე რო ახ რამდენი მოთამაშე. ხედავთ, მგონი აი ეს. აი ხუთი ყვითლად რო. მე ჩავაბარდე ერთს. ის არ გაქვს. რო გარაჟი არის. რო. გარაჟზე არ ვამბობ. აი რა ძმა ვერც მოდი. აი 5000 ვერ ჩავაბარებ მგონი. აი ისე 4900 ჩავაბარებ. კამარო გააჩინე მერე. ვოლტის გარდა სხვა მანქანა არ ყავს. უნდა ყიდი. აი ყიდე მე ფასების მიხედვით მივყვები, აი ეგ 5300 ეგ ჩავაბარებ. წამში მოგვიქნები, ჩავაბარებ მე 7500. მე 4100 ჩავაბარებ, 590. იმედი რამე კარგს დამიგებს. 1000 არ. 1000-იც ვერ ჩააბარა. 950. აგერ გელოდები, მოდი. ბიჭო ეს შენი ბრალია ეგრე რომ დაადო თავი. ხო რაღაც ხრივ ჩემი ბრალიც ამარა. რა მიღებ აქ? ღია მაქვს. ღია მაქვს. სადი? ე იმან კაზინოში. კაზინო ღიაა? წავე, დავეშვათ. წავიდა აკუმულატორი ჩადგა მანქანაში. 6400. მოვედით ძმა. ოიმე. აუ ძმა მიმენა. ერთ ადგილას ვერ მიმიყვანა ზუსტ დროს. მივიდა. შეტყობინება. რა ლაიქეთ. კოდი არის 1326. წამოდი. გახსნის ეს. დავაი, გახსნიდა ხო? კი გახსნიდნენ, ახლა პირდაპირ სეიფში თუ რაც ხარბია, ჩავიდეთ იქ. სეკურიტი. არა, სეკურიტი გახსნეს უკვე ვალუტაში ჩავიდეთ. შენ რა იცი? არ წეღანა ჩვენ, აუ, მაინც ჩავდები. გახსნილია მეთქი გითხარი? აა, თქვენ სად წავიდა აკუმულატორი ჩადგა. Let's go. Let's go. Go. აუ ეს ძალიან რთულია ამის დაყენება, მაგიტო არ მოვდივარ არასდროს აქ, მაგრამ. ამაზე რთული ძმა. ცოტა აყენა ძმა. აყენა ძმა. გვარი არ დაუყუნე. დამუღამება უნდა გავეფენო, ბევრჯერ რო გაძევხდა მერე აუ. გავეფენით მასე იყო ადრე რომ რაღაცა ეყოლებოდა, მაგრამ. სო, მე ავიღე შენ? გელოდები. თუ ჯეველერისაც მივასწრებ, ჯეველერიც გავძარცვოთ. ერთი ბოლოში უნდა ახვიდე. ბოლოში არა რაღაც. ვაი. აქ არ უნდა მოვკვდე ნამდვილად. ვარ შევარ. არა. აა მოდი ჩემ ჩემო. მოხვედი? მოკვდი? არა, ხიდისად გადავარ. წავიდა შენ სად ახვედი? გადავხვდი. და გადმოხვდი ეს და მე პირობისა ჩაყავ. მერე რა? რატო? უნდა ვიყიდო მანქანა. კაი. მეგობრებო, ალეს ჩემ მანქანაში ჩავდე. დავაი ბაზარი არა. მე თუ გინდა დაგიდ აა მე დაგიდუნე. დადუნე. კაი ტუნინგი გაქვს? კი. მეგობრებო, ალეს პირველი მანქანა. პირველი მანქანა არა. გავყიდე ისე. ამ რაები გქონდა? ეს მანქანა მქონდა, ლამბორჯინი მქონდა, დოჯი მქონდა და შენ. იტყუებ. მეგობრებო, არ გაკეთო. ვიყიდოთ და მერე წავიდეთ პირიქით, ან ვიცი გავისწორებ. აბა ვნახოთ რამდენი ტივლის ექშენი მანქანა ხო იძახი? ხო იძახი ასე მაგარია. აი ეგ ეგ მარჯვნივ შევხვი მარჯვნივ. ასადე მივედი ჯერ. მაგ არა მარჯვნივ შევხვი. აბა აქო კაზინოსთანო. იცი რა გამოვყევით. მარჯვნივ მაინც ვიდო. ჩემ დესტაპე მანქანა მაინც. მე ჯინი გაქვს. სად გაქვს აი მანქანა გატამადულია საქმე? უნდა იპოვო. არა რა უნდა სად ხარ? მან რა გინდა? ეი წავ წავ. იმით გინდა კაზინოში მიხვიდე? არა. აუ ძმა კაზინოში უნდა შევიდე. მგონი. აი. ბომბები დამეჩუდა. გესროლეს. ოხ. ვა! რა? დაგიჭირეს? დამიჭირეს არც ჩანს ძმა. გაჩნდა ჩემთან. შენთანაც მოვა ეგ. უეჭველი მოვა. კარგი მეგობრებო. ამ ფონზე დაგემშვიდობებით. დღეს არ გამოვიდა ისეთი კარგი ვიდეო როგორც წინაზე, მაგრამ ნუ რაღაც გამოვიდა და თუ ექნება გამოხმაურება, აუცილებლად გადავიღებთ მე და ალექსანდრე, ან მარტო მე კიდევ. ნუ ნახვამდის, მადლობა ყურებისთვის.